Сигнал вообще вер не вацодет. Али ар შეიძლება. Аллергияс მოხდება. იმედი გადმოდი, წუიები მოდი ჩვენ. Вообще დამწხრილეს ის გულ. იმედი მოხვდა ყველა ასო. ვაი, მაგე ის მომიკრი ფერა მომეცი, აკი კიდევა. სერტება. გეცარნა. სიგნალი არ გვაქვს ხო ეს? ა შენა ყველაფერი მაქვს ჩეჩენი რა. ყველაფერი ფიჩო ეკა. აი მე დედა მეგონა რომ არ ვიყავი ეთერში და იმ იყო. კარგი. ფიჩო რა უკეთ ტექნიკა გაუკეთე. ანჯი Манджи, арла паракоро, арла паракоро этиси фат. Арчейс, да ини. Оу, дашавда эс. Рис палитрис журналистия. Алло. Туди гайцли да. Ва, ану, савараудот гази гаушенс да гвекхе. Ника, ника, уже гайцли. Черави. Окей, хорошо. სიგნალი ცირკულში გვიწყდება. Okay, so we the party palitsa. Так, Come on, come on.